27 აპრილს ექსპო ჯორჯიაში წელს უკვე მესამე საერთაშორისო სტუდენტური კონფერენცია თემაზე ტურიზმის განვითარების პერსპექტივები საქართველოში და სტრატეგიული მიზნები ჩატარდა. კონფერენციაში სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების 20 სტუდენტი, მათ შორის კესეუს მეოთხე კურსის სტუდენტი მერი კახელიშვილი თემით პროექტის სტუდენტებისთვის მონაწილეობდა. პირველ რიგში მადლობას მოხდი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, რათა სტუდენტებს გვაძლევს საშუალებას მიიღოთ მსგავსი ტიპის ღონისძიებებში მონაწილეობა და წარმოაჩინოთ ჩვენი ხედვა. წარმომადგენლობითმა ჟიურიმ და დამსწრე საზოგადოებამ კონფერენციის მსვლელობისას ისეთი საკონფერენციო ნაშრომები მოისმინა, როგორებიცაა ინკლუზიური ტურიზმის განვითარების პერსპექტივები საქართველოში, ისტორიული მემკვიდრეობა როგორც ექსტრემალური თავგადასავალი, ლეჩხუმი მუზეუმი ღიაცის ქვეშ და ასე შემდეგ. შერჩევაში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია არ მონაწილეობდა. ეს ფუნქცია დავაკისეთ უნივერსიტეტებს. თავად უნივერსიტეტებს ყავდათ თავისი წარმომადგენელი გამოყოფილი, რომლებმაც შეაფასა სხვა უნივერსიტეტების ნაშრომები და თავისთავად მათი ნაშრომი სხვა უნივერსიტეტებმა და ასეთი სახით მოახდინეთ საუკეთესო ნაშრომების გადარჩევა. ღონისძიების დასასრულს ჟიურის წევრებმა 3 საპრიზო ადგილის მფლობელები გამოავლინეს. ესეო სტუდენტმა მერი კახელიშვილმა ჟიურის რჩეულის ტიტული და კონფერენციის პარტნიორების მიერ დაწესებული უამრავი პრიზი მიიღო. მონაწილეები სპეციალური სერტიფიკატებით დაჯილდოვდნენ. რაც შეეხება ზოგადად ესეთ აქტივობას, რა თქმა უნდა, სასწავლო პროცესში მარტო ლექცია, სემინარი და მიღებული ქულის გვერდზე აუცილებლად უნდა ქონდეს გარკვეული მოტივაციები სტუდენტს, რომ მან უნივერსიტეტის შენობის გარეთაც აჩვენოს საკუთარი უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, სასწავლო პროცესის შედეგი, საკუთარი მონაცემები. კონფერენციის პარალელურად ექსპო ჯორჯიას მეთერთმეტე პავილიონში მე-19 საერთაშორისო ტურისტული გამოფენა მიმდინარეობდა. აღსანიშნავია, რომ გამოფენაში კესეუს სტუდენტები აქტიურად იყვნენ ჩართულები. პირველ ყოვლისა მინდა თქვენ უნივერსიტეტის მივესალმო და სტუდენტებს, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობენ ჩემ სტენდზე და ეს საკითხი იმდენად არის პრიორიტეტული, რამდენადაც თვითონ სტენდი არის განათლებასთან დაკავშირებით, ანუ ჩემი წიგნები, რომლითაც სწავლობენ სტუდენტები საქართველოში ტურიზმს.